სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა მრევლს თხოვნით მიმართა გააძლიერონ ლოცვა რათა საარჩევნო პერიოდმა მშვიდობიანად განვლოს როგორც უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში ბრძანა საქართველოში ახლა რთული პერიოდია და ქვეყანა არჩევნებისთვის ემზადება უწმინდესმა და უნეტარესმა წიგნის მნიშვნელობაზეც ისაუბრა პატრიარქი ყოველ კვირას წიგნს დაასახელებს ხოლო ხუთშაბათობით ახალგაზრდულ ცენტრში ამ წიგნის განხილვას ილია მეორე პირადად დაესწრება უწმინდესის კურთხევით წიგნის განხილვა ტრადიციულ სახეს მიიღებს ქადაგების დასასრულს პატრიარქმა ტრადიციულად რამდენიმე გვარი დალოცა ჩადუნელების სულაძეები, ხვადაგიანები, ჯანიაშვილები და სულაიები. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც სულ ბოლოს დგას წიგნის კითხვაში. ჩვენ არ ვიწუხებთ თავს წიგნის კითხვით. Ჩვენ ვართ მიჯაჭული ამ ინტერნეტზე და ტელევიზიაზე და ამ ტექნიკაზე, რადიოტექნიკაზე. Და მე მინდა ასევე ვთქვათ, რომ ეხლა ესეთი რთული პერიოდია. საქართველო ემზადება არჩევნებისთვის. Да гаძლიერი თქვენი ლოცვა, რომ მშვიდობით განვლოს ამ პერიოდმა